ეკაბესელია ფოთელი ხდება ქართული ოცნების ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა იუსტიციის სამინისტროს სამოქალაქო რეესტრს ფოთის მაცხოვრებლად დარეგისტრირების თაობაზე განცხადებით მიმართა. ბესელიას ოფიციალურ მისამართი ფოთში იერუსალიმის ქუჩა ნომერი 37 იქნება. ამ მისამართზე მისი დარეგისტრირების თანხმობა სამოქალაქო რეესტრში საკუთარი ხელმოწერით სახელმწიფო მფლობელმა ილია ქვარცხავამ დაადასტურა. ერთადერთი რამ, რაც ძალიან მაწუხებდა მეც და ალბათ ფოთის ამურჩევლის გარკვეულ ნაწილს, ეს იყო ის, რომ ამბობდნენ, რომ ეკაბესელი არ არის ფოთელი. ამიტომ მე დღეს მაქვს შესაძლებლობა ეს გადაწყვეტილება მივიღო და გავხდე ფოთის მაცხოვრებელი. მადლობა ბატონ ილიას ამისთვის, რომ მომცა ამის შესაძლებლობა. ფოთელი რო გამხდარიყო, უნდა ჩაწერილიყო ფოთში. მე შევთავაზე, შეგიძლია ჩემთან ჩაეწერო. დათანხმდა. მისამართი ჩემი ფოთი იერუსალიმის 37-ში.